Сагамо мшвидобиса телекомпания Борджомис етершия гадацема интерактиви мемиси цамқвани Нино Вартапедиани вар. Борджомши дагегмили да мимдинаре инфраструктурული самушаоби арис дгевандели гадацемис тема, ромелсац чвени студии стумартан ертад висаубреб да дгевандели гадацемис стумария Борджомис муниципалитетис мэрис муадгиле Буба Беридзе. Могесалмобит, мадлобас гехтит студияши. Могесалмобит, мадлоба моцовиштис. Мобцанебиствис, мадлоба. Пирвел рикши китхаут ам дроистис Борджомши ра сахис инфраструктурული проектеби мимдинареобс да ай джамши ра танха ирхарджеба рогорц адгилобриви асеве централури бюджети. Მივესალმებით თქვენს მაყურებელს პირველ რიგში წელს მიმდინარე წელი როგორც წინა წლები ბორჯომის მუნიციპალიტეტისთვის მთავარი პრიორიტეტი იყო ინფრასტრუქტურული პროექტები ამიტომ მიუხედავად იმ რთული წლისა რაც იყო მთელი ქვეყნის მასშტაბით და მთელი მსოფლიოს მასშტაბით პანდემიიდან გამომდინარე წლემანდელი წელიც აქტიური არის ამ კუთხით რადგან ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება მთელი მუნიციპალიტეტის მასშტაბით რა თქმა უნდა მთავარ პრიორიტეტად კვლავ რჩება საგზაო ინფრასტრუქტურა და სასმელი წყალი ამ მიმართულებით მუნიციპალიტეტმა მნიშვნელოვანი სამუშაოები განახორციელა მიმდინარე წელს და ამ ეტაპზეც მიმდინარეობს საკმაოდ დიდი მასშტაბური პროექტები რა თქმა უნდა უფრო კონკრეტულადაც ვისაუბრეთ შემდეგ ეტაპზე, მაგრამ საერთო ჯამში შემიძლია გითხრათ, რომ 17 მილიონამდე იხარჯება ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. ამ თანხის მობილიზება მოხერხდა წელს, აქ შედის როგორც ტრანსფერები ცენტრალური ბიუჯეტიდან, ასევე ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები. Ну, როგორც თქვი, მთავარი მიმართულება არის საგზაო ინფრასტრუქტურა. ეს რო ჩავშალოთ, როგორც ვიცით, რამდენიმე სოფელში პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობის სამუშაოები და მაღალმთიან ზონაში პირველად იგება ბეტონის და ბეტონის საფარი და ასფალტის საფარი. ამაცეც რომ ისაუბროთ კონკრეტულად, საადრესახი სამუშაოები მიმდინარეობს და რა ვადებშია გაწერილი. Самцохарот მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ისე გქონდა გასულ წელს დაგეგმილი ბიუჯეტი რომ პირველი იწლებოდა მიწისქვეშა კომუნიკაციები სულაც წესრიგდებოდა და ამის შემდეგ იწყებოდა უკვე საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. როგორც მოგახსენებათ პანდემიის გამო იყო შეზღუდვები და ჩვენ სამუშაოები ფაქტიურად დავიწყეთ მაისის თვიდან. ამიტომ მე ბოდიში მინდა მოუხადო იმ ტურისტულ ზონებს განსაკუთრებით სადაც ჩვენ ქონდა ეს სამუშაოები დადგენილი დაგეგმილი რადგან ჩვენ უკვე მაისში დავიწყეთ სასმელი წყლების მიწისქვეშა კომუნიკაციების მოწესრიგება და შესაბამისად ტურისტული სეზონების პერიოდს დაემთხვა უკვე საგზაო ინფრასტრუქტურული სამუშაოები და სამწუხაროდ ვერ მოხდა ისე დაგეგმილად როგორც ჩვენ გქონდა ეს გაწერილი რომ სეზონს უნდა შეხვედროდით ყველა ძირითადი სამუშაო უნდა ყოფილიყო დამთავრებული. თუმცა ერთხაც აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები თქვენ ახსენეთ ზედა ზონა და ეს არის სოფლები ბანანთა და ჭეხარულა სადაც არასდროს არ ყოფილა მოწესრიგებული და წელს ჩვენ ერთის მხრივ შევცვალეთ მიწისქვეშა კომუნიკაციები და 3 კილომეტრამდე იგება გზა ცენტრალურ გზას მიუყვებით ჩვენ და ახალქალაქის საზღვრიდან ტაბაწყურის მიმართულებით და მეორე მხრივ ბალანთაში შევდივართ ბოლო მოსახლემდე და პლიუს სკოლამდე. ეს არის მართლაც საუკუნის პროექტი იქ მცხოვრები მოსახლეობისთვის რადგან ზოგადად ჩვენი ხელისუფლების, ჩვენი მთავრობის ერთ-ერთი მიმართულებაა, რომ სოფლად მცხოვრები მაღალმთიან ზონებში მცხოვრები მოსახლეობის პირობები გაუმჯობესოს და ჩვენ იქ სასმელი წყალსაც ვაწესრიგებთ წელს და საგზაო ინფრასტრუქტურას და ეს პროექტი პირველი ეტაპი უკვე დასრულდება სექტემბრის ბოლოს და მეორე ეტაპი ოქტომბრის შუა რიცხვებში. ეს ორივე ნაწილი შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ოქტომბრის თვეში იქნება დასრულებული და მეც ასგეტყვით, რომ მომავალ წლებში ჩვენ გეგმავთ, რომ უკვე გავაგრძელოთ ეს გზა და სოფელ ტაბაწყურამდე მოხდეს უკვე ბოლომდე ასფალტო-ბეტონის საფარის მიყვანა. Да, и до мисофлебში, სადაც პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს ასფალტის დაგება, რომელი სოფლებია, სადაც გზების მოწესრიგება ხდება. Ну, აღნიშნე, ეს სოფლები ასევე ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იყო ტურისტული ზონების განვითარება მაქსიმალურად ინფრასტრუქტურული პროექტების გაკეთება ამ ზონებში და რომ მოყვეთ, ესე იგი ბაკურიანი იყო ძალიან აქტიურად წელს ჩვენი კუთხით და 2 კილომეტრამდე შიდა ჩხების
გამოწყობა მოხდა და უკვე უახლოეს დღეებში დასრულდება ეს პროექტი. დაბაწაღვერი, დაბამზეთამზე, სადგერი ტბაცემი ამ სამისოფლის თემში აქტიური სამუშაოები, მასშტაბური პროექტები განხორციელდა და ეხლაც მიმდინარეობს სოფელ ცემში და ასევე სადგერში და ტბაზე უკვე დასკვნით ეტაპზეა გადასული. ასევე სხვა სოფლებიც რომ არ გამოგჩეს, ეხლაც მიმდინარეობს სოფელ ზანავში სამუშაოები, მთლიანად დასრულდა უკვე დაბა ახალდაბაში და 2 კილომეტრამდე მოეწყო აქაც ისეთი გზები, სადაც აქ არასდროს არ ყოფილა გზები კეთილმოწყობილი და ფაქტიურად ახალდაბის 90% საგზაო ინფრასტრუქტურა მოწესრიგებულია უკვე. სოფელ ზანავში წელს სრულდება პროექტი, რომელიც ფაქტიურად სოფელში ყველა გზა უკვე კეთილმოწყობილი იქნება, ყველა ძირითადი გზა. ასევე ტაძრიში დასრულდა საკმაოდ დიდი მონაკვეთის რეაბილიტაცია, საკირეში ეხლა მიმდინარეობს მიწისქვეშა კომუნიკაციების მოწესრიგება და სასმელი წყლის რეაბილიტაცია და უკვე უახლოეს დღეებში დაიწყება ბეტონის საფარი დაიგება აქაც. ასე რომ საკმაოდ მასშტაბური პროექტები ხორციელდება და ჩვენ ვფიქრობთ, რომ უკვე ოქტომბრის შუა რიცხვებში ყველა ეს ძირითადი პროექტი იქნება დამთავრებული. ამის გარდა ძირითადი აქცენტები ახლა გაკეთდება ქალაქ ბორჯომზე, სადაც ორი მასშტაბური პროექტი დაიწყება უკვე უახლოეს დღეებში. ეს არის სადგურის, ცენტრალური სადგურის რეაბილიტაცია და აგრარული ბაზრის ტერიტორიის კეთილმოწყობა, რომელიც უკვე დაიწყება ხვალიდან, შემიძლია თამამად თქვა, დღესაც უკვე მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. ასევე ქალაქის ტერიტორიაზე დაიწყო მესხეთის ქუჩაზე ცენტრალური კედლის და პარკინგის მოწყობის სამუშაოები და სულ მალე ასევე დაიწყება ფასადების რეაბილიტაცია ქალაქის ცენტრში, რომელიც უკვე მომავალი წლიდან გაგრძელდება და უფრო მასშტაბურ სახეს მიიღებს. ეს არის ის ძირითადი პროექტები, რაც წელს ხორციელდება და რა თქმა უნდა კულტურის და სპორტის მიმართულებით გვაქვს კიდე პროექტები, რომელზეც ვისაუბრებთ. თქვენ საუბრისას აღნიშნეთ ბაკურიანი. კარგი იქნება თუ გამოყოფთ საკურორტო ზონას. ბაკურიანში გზის დაგება მიმდინარეობს, აღნიშნეთ, ხო? ანუ კიდევ რა სახის სამუშაოები მიმდინარეობს იმისათვის, რომ ბაკურიანში ჩამოსულ დამსვენებელს შეექმნას კომფორტი და ყოველ შემთხვევაში იგრძნოს თავი კარგ გარემოში. კი ბატონო, მე მინდა ვთქვა, რომ ალბათ გახსოვთ გასულ წელს, რომ საკმაოდ დიდი პრობლემები შეიქმნა სეზონზე სასმენწყალთან დაკავშირებით და გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია მიგ ჩაატარა სხვადასხვა სამუშაოები და გაზრდილია დებეტი და წელს სეზონს უფრო მომზადებულად ხდებიან ამ მიმართულებით. ჩვენ ასევე ბევრი აღარც იყო ბაკურიანში დარჩენილი შიდა ჩეხები, რადგან თითქმის ყოველ წელს მუნიციპალიტეტი აქ ახორციელებდა პროექტებს და წელს ფაქტიურად ადგილობრივი მოსახლეობა სადაც ხორობს წელს აღმაშენებლის ქუჩების ჩიხების რეაბილიტაციით ჩვენ ვამთავრებთ ბაკურიანში გზების კეთილმოწყობის სამუშაოებს. საუბარი მაქვს სადაც ადგილობრივი მოსახლეობა ცხოვრობს, დარჩენილი არის უკვე რამდენიმე ქუჩა, სადაც კერძო სასტუმროები, კერძო აპარტამენტებია და წელს ასევე დამატებით ორი ქუჩის რეაბილიტაცია მოხდება და მომზადებული გვაქვს უკვე დამატებით საპროექტო დოკუმენტაციები და უკვე მომავალი წლიდან დაიწყება ასევე მსხვილი პროექტების განხორციელება. უკვე უახლოეს დღეებში სრულდება სასწრაფო დახმარების ცენტრის მშენებლობა, აქ ახალი შენობა მოეწყო და რამდენიმე დღეში ჩაბარდება ეს ობიექტი, ასე რომ ამ მიმართულებითაც წელს მუნიციპალიტეტმა აქტიურად იმუშავა. კი ბატონო, საგზაო ინფრასტრუქტურის გარდა მნიშვნელოვანი საკითხია სასმელი წყლის თემა და პრობლემა. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე სოფელში იყო და ჯერჯერობით სანამ მოგვარდება პრობლემა, არის ეს საკითხი ისევ თხის წესრიგში. ერთ-ერთი პრობლემატური სოფელი ამ ხრივ სოფელი ყვიბისი. ამ სოფელში თუ არის დაგეგმილი სასმელი წყლის პრობლემის მოგვარება და 24 საათიანი წყალმომარაგება თუ ექნებათ აქ მცხოვრებლებს? კი ბატონო, ჩვენი მთავარი პრიორიტეტი 2021 წელს, ანუ მომავალ წელს იქნება სასმელი წყლების რეაბილიტაცია, რადგან გასულ წლებში სხვადასხვა მიზეზების გამო, ეს არის ერთი ძირითადი მიზეზი, კლიმატის ცვლილება, როგორც ყველა სპეციალისტი ამბობს, ბევრ სოფელში საერთოდ დაშრა ის სასმელი წყაროები, რომელსაც მოსახლეობა იყენებდა, ან ყველაზე კარგი შემთხვევაში, როგორც უდი სათქმელია, მაგრამ ასეთია რეალობა, დებეტებმა დაიკლო. ანუ ჩვენ დავდექით იმპაქტის წინაშე, რომ მთავარი გამოწვევა ხდება სასმელი წყალი, რადგან
ძალიან ძიმია დღევანდელ დროში, რომ ადამიანს არ ქონდეს სასმელი წყალი უახლოეს ტერიტორიაზე, ან რა თქმა უნდა აუცილებელიც არის, რომ სახლში უნდა ქონდეს სასმელი წყალი ყველა მოსახლეს. ამისთვის წელსაც საკმაოდ ბევრი პროექტი ხორციელდება, მაგალითად სოფლის მხარდაჭერის პროგრამით 35 პროექტიდან 14 არის სასმელი წყლების ქსელის ან სათავე ნაგებობის მოწყობის რეაბილიტაციის სამუშაოები. ამას გარდა პრობლემია რამდენიმე მაინც რა ჩამოთვალოთ თუ შეგვიძლია. აი რაც ვახსენეთ, გზები, მაგალითად ამ გზების ქვევით ასე მთლიანად მოწესრიგდა და ეს კომუნიკაციები, მაგალითად ცემში, სოფელ ზანავში, ასევე საკირეში მიმდინარეობს ახლა, გვარში, ტაძრიში, თითქმის საკმაოდ ბევრ სოფელში, ანუ 14 სოფელი ვახსენე, იგივე ბალანთა ჭიხალობა რომ ვახსენეთ, საერთო თანხა გაერთიანა ამ სოფელმა და პრიორიტეტად აირჩია და ახალი სათავე ნაგებობა მოეწყო და იგაც გაიზარდა დებეტები. ასე რომ ამ სოფლებში მე არ ვერვიტყვი, რომ ნამდვილად ეს პრობლემა მოგვარდება მთლიანად ამ 14 პროექტით. პრობლემები რჩება როგორც ამ სოფლებში, ასევე სხვა სოფლებში და დამატებით საჭიროებს ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების საჭიროებას. სწორედ ამიტომ ჩვენ აქტიურად მუშაობთ უკვე ახალ პროექტებზე, რომ მომავალწელს ძირითადი თანხები იყოს სასმელი წყლების რეაბილიტაციისკენ მიმართული. თუმცა თქვენ სოფელი ყვიბისი ახსენეთ და ეხლა მიმდინარეობს აქტიურად სამუშაოები და უკვე ორ კვირაში დაახლოებით 15 სექტემბერს იქნება ეს პროექტი დამთავრებული და ჩვენ ამ პროექტით თამამად შემიძლია თქვა, რომ შესაძლებლობა გვექნება, რომ სოფელ ყვიბის მივაწოდოთ 24 საათიანი გაფილტრული ტექნიკურად დამუშავებული სასმელი წყალი. რაც ათწლეულების პრობლემა იყო და რაც არსებობს სოფელი ყვიბისი, მას შემდეგ იყო აქ სასმელი წყლის პრობლემა. აქ ვახსოვთ ალბათ ხშირად იყო საუბრები, რომ აი ძალიან დიდი თანხები დაიხარჯა, თუმცა ეფექტი არ გვაქვს. ჩვენ წლევანდელი პროექტით ფაქტიურად დავამთავრებთ ამ პროექტს, რადგან იქ ერთი მხრივ მოწყობილი იყო თანამედროვე ტიპის საფილტრის ადგური, რომელსაც დღეღამეში სტანდარტების მიხედვით, ანუ სტანდარტი არის, რომ 400 ლიტრი ერთ ადამიანზე არის საქართველოში სტანდარტი და მინდა ასევე თქვა, რომ ეს ჩვენი სტანდარტი არის ევროპულ სტანდარტებზე მეტი, ანუ ასე არის მიჩნეული. 400 ლიტრი ერთ სულ მოსახლეზე, ანუ 1500 ადამიანი ცხოვრობს ბოლო აღწერით, 2014 წლის აღწერით სოფელ ყვიბიში და ერთ სულ მოსახლეზე, რომ გადავამრავლოთ, 600 ტონის გაფილტვა გვჭირდება, რაც შეუძლია ჩვენ სათავსადგურს, რადგან როდესაც ეს აშენდა, სწორედ მოსახლეობაზე იყო, მოსახლეობის რაოდენობაზე იყო გათვლილი. თუმცა აქ იყო ის პრობლემა, რომ დებეტები არ ყოფნიდა და შემდეგ აღარ ამუშავებდნენ ამ საფილტს და პირდაპირ უშვებდნენ ხოლმე ღელეს. ეხლა ჩვენ ფაქტიურად წყაროსწყალს, თებიდან მოყოს წყალი, წყაროსწყალია ჩვეულებრივი, მაგრამ რადგანაც იქ ლაბორატორიული კვლევები უნდა დააკმაყოფილოს, ამიტომ ეს წყალი შევა საფილტსადგურში და უკვე მოსახლეობას მიეწოდება 24 საათის განმავლობაში. პრობლემა აღარ შეიქმნება ამ შემთხვევაში, რადგან წყაროსწყლის აი ცოტა რთული მომენტია. ჩვენ სტანდარტების მიხედვით ერთ სულ მოსახლეზე შეგვიძლია, რაც არის მიღებული, 24 საათის განმავლობაში მივაწოდოთ მოსახლეობას, მაგრამ პრობლემა გვაქვს რაციონალურ ხარჯვასთან. თუ მოსახლეობა რაციონალურად გამოიყენებს ამ წყალს, დამიჯერეთ, რომ უფრო მეტსაც ვაწვდით ჩვენ მოსახლეობას, ვიდრე ეს ჭირდება. თუმცა თუ მოხდება იქ გაშვება, დაღვრა და მოკლედ გამიზნულა, თუ არ მოხდება ხარჯვა, მივიღებთ ისევ პრობლემებს. ამიტომ ჩვენ გამრიცხველიანება არ გვაქვს ამ სოფელში და არც გვაქვს ამ ეტაპზე უფლება, რომ ჩვენ მუნიციპალიტეტმა გამრიცხველიანება მოახდინოთ და წყლის გადასახადი აუკრიბოთ, მაგრამ თუ მოსახლეობა ამ წყალს მომთხილდება, ყვიბისის სასმელი წყლის პრობლემა ერთხელა სამუდამოდ იქნება დამთავრებული. გასაგებია. სანამ სხვა მასშტაბურ პროექტებზე განვაგრძობთ საუბარს, გვინდა გამოკითხვა მოვისმინოთ ეთერში მოსახლეობის აზრით, რას ფიქრობენ ადგილობრივები მიმდინარე ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე. მოვისმინოთ ახლა ხალხის გამოკითხვა და შემდგომ გავაგრძელოთ დისკუსია. გზები ცუდი არ არის, აკეთებენ თუ რამე გაფუჭდება. ვაშროანაში რო გამოვილი, ლამაზად აკეთებენ სტენკები, რო არის გვერდებზე აკეთებენ. რაღაცები კეთდება, შეძლების დაგვარად ბიუჯეტში თუ რამე არის, არენანებად აკეთებენ.
ყურადღებას გვაქცევენ ყველასა და თუ რაღაც არის წალისულ არის და რა ყველა გასულწრებთან შედარებით უფრო მეტი ატრაქციონებია გვიხარია ის რომ ამ ზაფხულს პარკი უფასოა უფრო მეტი ადამიანი მოძრაობს პარკში მე ვფიქრობ რომ ინფრასტრუქტურა მოწყობილია დამსვენებლებისთვის ყველა პირობაა შექმნილი და ბევრად უფრო უკეთესი გარემოა ვიდრე შარშანა და არ ველოდი წელს ასეთ პირობების ფონზე მაგრამ ძალიან მომწონს და ყოველწლიურად ჩამოვდივართ აქ ყოველ ჩამოსვლას რაღაც ახალახალი ხდება და გამსია ყველას ვისას კონტაქტი ვისას კონტაქტი მაქვს ყველა შეულები ბორჯომზე უკეთეს საწავლეთ სადნახავენ ადგილი დასასვენებლად ადგილი ვის მეტი რა მაგრამ ასეთ კეთი მოწყობილი რას დავაწყარი ელეთა სადაც კი გავედით ყველგან რა ვიცი ეკმაყოფილი ვარ სისუფთავე ფაქტიურად ძალიან ბევრი საშუალება არის ბავშვებისთვის რომ კინოს ტრენაჟორები აიღე კინოს ეს მოედნები ყველაფერი გაკეთებულია სკვერებიც ძალიან მე მაგალითად ვაკოფილი ვარ ჩემი ქალაქით როგორც არის მოწყობილი მაგრამ უკეთესი ჯობია ძალიან მომწონს საკურორტო ქალაქია მადლობელი ვარ იმ ხელმძღვანელების რომელსაც ამ საქმეს სათავეში უდგენ მარტო ქალაქი კი არა რაიონშია სიკეთე და ბევრი რაღაც კეთდება წყალი კარგია წყალი კარგია და გზები ახლა მე მგონი რაც დაგებულია, კარგია და რა ვიცი, ახალს თუ კიდე რამეს გააკეთებენ, უფრო კმაყოფილი ვიქნებით. მე ძალიან მომწონს და ძალიან მიყვარს ბორჯომი. და ახლა ვამჩნევ, რომ ბევრი კარგი რაღაცებია გაკეთებული. შეიძლება ბევრი რაღაც დამატება. რაღაცეების შეცვლა საჭიროა რა, აუცილებლად. რაკეთდება სკვერები, ხო? კიდე ეს რაკეთდება დედე? ძალიან ბევრი რამე, რა ვიცი, გზები იგება, ძალიან მოწესრიგებულად კეთდება ყველაფერი. გზები კარგი გაქვს, ჯერჯერობით სკვერებიც გაქვს, თუმცა კიდე მეტი შეიძლება, იმიტომ თუ შევადარებთ ახლა ბევრი ევროპის კურორტებს და თუ გვინდა ევროპულ დონეზე ვიყოთ, მეტის გაკეთება შეიძლება. მაგრამ ამაში ყველამ უნდა მიიღოთ მონაწილეობა. არა მარტო ხელისუფლება, არამედ მონაწილეობა უნდა იყოს მოსახლეობამაც. ადგილობრივი მას და ჩამოსულმაც. ჩამოსულმაც ერთადად უნდა დაიცვას კულტურა იმისი რომ არ დაანაგვიანოს. ბრუნდებით ეთერში, თქვენ უყურებთ გადაცემას ინტერაქტივი, მოვისმინეთ ხალხის აზრი, თუ რას ფიქრობენ ბორჯომში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ. ჩვენ კი განვაგრძობთ ამ სამუშაოების შესახებ დისკუსიას. როგორც ვიცით, ერთ-ერთი დიდი მასშტაბური პროექტია ბორჯომის სამუსიკო სკოლის რეაბილიტაცია, რომელიც წარმოადგენს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს. რა ეტაპზეა ეს სამუშაოები და დასრულების შემდეგ, ანუ რა ვადებში დასრულდება ესეც რომ თქვათ და საბოლოოდ რა სახე, როგორი სახე ექნება? ნამდვილად მართლაც ერთ-ერთი გამორჩეული პროექტია ჩვენთვის მუსიკალური სკოლის რეაბილიტაცია, რადგან ნუ აწლეულებია უკვე შენობა საჭიროებდა რეაბილიტაციას და ნუ აქამდე ვერ ხერხდებოდა და ჩვენ კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოსთან შეთანხმებით ის საპროექტო დოკუმენტაცია სრულად არის შეთანხმებული სააგენტოსთან მიმდინარეობს ახლა აქტიურად სამუშაოები, დამთავრებულია გარეფასადის რეკონსტრუქცია და დაუბრუნდა ფაქტიურად პირვანდელი სახე, რაც ქონდა ამ შენობას. ახლა კოსმეტიკური სამუშაოები მიმდინარეობს უკვე და თვის ბოლოს, სექტემბრის ბოლოს უკვე ჩვენს მოსწავლეებს, 300-მდე მოსწავლეს, რომელიც სარგებლობს სამუსიკო სკოლით, უკვე განახლებული რეაბილიტირებული შენობით დავხვდებით. და რა თანხა იხარჯება ამ მასშტაბურ პროექტზე, ესეც რომ გითხრათ? დაახლოებით საუბარია 580,000 ლარზე, რაც დაიხარჯება მუსიკალური სკოლის რეაბილიტაციაზე, თუმცა ეს არის ადგილობრივი ბიუჯეტიდან. ეს პროექტი ხორციელდება რეგიონალური განვითარების ფონდთან ერთად, თანამონაწილეობით და მაქსიმალურად ჩვენ შევეცადეთ, რომ ის ძველი დაგვეტოვებინა და მაქსიმალურად აუთენტური გაგვეხატა ეს შენობა. ბევრ ნაწილში ჩვენ დაუბრუნეთ შენობის პირვანდელი სახე და რაც შესაძლებელი იყო მაქსიმალურად შევცვალეთ ისეთი სამშენებლო მასალებით, რაც მიმსგავსებული იქნებოდა იმ ძველ შენობასთან. აქვე რომ ვისაუბროთ ბორჯომის მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრზე, რომლის რეაბილიტაციაც დასრულდა, ან დასასრულს მოხდა, სულ დასრულდა. ასევე ჩვენთვის ძალიან საამაყოა, რომ მოსწავლე ახალგაზრდობის სახლი, რომელიც უკვე ავარიულ მდგომარეობაში იყო და ალბათ გახსოვთ თქვენ სიუჟეტიც გააკეთეთ იქ, რომ კედელი ჩამოინგრა და იქ ჯანმრთელობის პრობლემები შეექმნა რამდენიმე ადამიანს. ჩვენ სრული რეაბილიტაცია გაკეთდა აქაც, როგორც შიგნით, ასევე გარე ფასადის სახურავის. არის თანამედროვე შენობა,
და ჩვენს ბავშვებს მე ძალიან მიხარია 190-მდე ბავშვი დადიოდა და ვფიქრობ რომ ეხლა უკვე ასეთი შენობა როცა გვექნება უფრო გაიზრდება მოსწავლეების რაოდენობა და მე ძალიან მიხარია რომ თან გათვლილია ეს შენობა მაგალითად ხეზე კვეთაზე ტიხრულ მინანქარზე ფაქტიურად აქ ბავშვები ეუფლებიან პროფესიას რომელიც მე დარწმუნებული ვარ რომ გამოადგებათ მომავალ ცხოვრებაშიც და ამის გარდა იქ არის ცეკვის ჯგუფები და კათოლიკეა მასზე დარბაზი ასევე სხვადასხვა კულტურული მიმართულებებით იქნება წრეები და ტექნიკური აღჭურვა როდის იგეგმება და საბოლოო ჯამში გახსნა ამ შენობის ტექნიკურ აღჭურვაზე უკვე გამოცხადებულია ტენდერი და სექტემბრის ბოლოს ამ შემთხვევაშიც უკვე სრულად იქნება მომზადებული შენობა რომ მიიღოს მოსწავლეები კი ბატონო და მომდენო კითხვა სპორტულ მოედნებზე და დასასვენებელ სივრცეებზე მექნება ამ კუთხით რა თანხა არის გამოყოფილი როგორც ადგილობრივი ასევე ცენტრალური ბიუჯეტიდან და ადგილმდებარეობის მიხედვით რომ დავა კონკრეტოდ სად რაკეთდება ჩვენ თუ გახსოვთ შაშან გამოვაცხადეთ რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის ხელშეწყობა იქნებოდა ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი ამისთვის შაშან 20-მდე სპორტული მინიმუმიდან გაკეთდა ასევე მოეწყო 30-ზე მეტი გარე გამოყენების ფიტნეს ტრენაჟორები და ეს პროგრამა წესად გაგრძელდა თუმცა პანდემიის გამო მოგეხსენებათ რომ ადგილობრივ ბიუჯეტს საკმაოდ დიდი თანხები დააკლდა და პრიორიტეტი გაკეთდა უფრო სასიცოცხლო მნიშვნელოვან პროექტებზე იგივე როგორებიც არის საგზაო ინფრასტრუქტურა სასმელი წყლების რეაბილიტაცია თუმცა წელს მოახერხეთ და დაახლოებით წლის განმავლობაში გაკეთდება 7 ახალი საფეხბურთო მოედანი და 16 სპორტული ტრენაჟორი და ჩვენი გეგმა რომ ყველა საცხოვრებელ უბანში, ყველა სოფელში იყოს შესაძლებლობა იმის რომ ჩვენს ახალგაზრდებს ჰქონდეთ საშუალება რომ დაკავდნენ სპორტით ჩვენ ამას ფაქტიურად წელს უდიდეს ნაწილს შევასრულებთ და მომავალ წლისთვის უკვე გეგმაში გვაქვს რომ რამდენიმე სოფელში ასევე მოეწყობა სპორტული ინფრასტრუქტურა და ეს პროგრამა ჩვენი მიზანი იქნება სრულად შესრულებული. ასევე უკვე სრულად დასრულებულია საპროექტო დოკუმენტაცია და მომავალ წელს განხორციელდება პირველ სკოლასთან ქალაქის ცენტრში სკვერის რეაბილიტაცია რაც ქალაქის ცენტრს და ზოგადად ქალაქის იერსახეს გააუმჯობესებს. როგორც შარშან ასევე წელს გაგრძელდა ახალი სკვერების მოწყობა და რეაბილიტაცია. კერძოდ სრული რეაბილიტაცია განხორციელდა მესხეთის ქუჩაზე ლიტანში 2 მისამართზე ერთი მეოთხე სამართლოს მიმდებარედ და მეორე ქალაქის ბოლოში მესხეთის 73-ის მიმდებარედ ორივე ტერიტორიაზე ჩემი აზრით ძალიან ლამაზი სკვერები მოეწყოდა რომ გავიაროთ ძალიან ბევრი ბავშვი თამაშობს ყოველდღიურად ასევე ახალ უბანში დავასრულეთ წელს ქვედა უბანში სკვერის მოწყობა და ეხლა უკვე მიმდინარეობს ბაკიძის ქუჩის ბოლოში ტყის მიმდებარე სკვერის რეაბილიტაცია, რასაც მოსახლეობა უკვე აცდეულებია ითხოვს და საბოლოო ჯამში ჩვენ მივახციეთ იმას, რომ აქ ძალიან ლამაზი სკვერი გვექნება. მცირე სკვერების რეაბილიტაცია მიმდინარეობს ასევე ახლა ამ ეტაპზე ერეკლეს ქუჩაზე, მიმდინარეობს არდაგანში, ასევე წელს დაიწყება სულმარე სოფელიტანში სკვერის მოწყობა და ფაქტიურად ყველა უბანში, სადაც კი შესაძლებლობა ქონდა მუნიციპალიტეტს, რომ განეხორციელებინა სკვერების რეაბილიტაცია, წელს ვამთავრებთ ამ პროექტს და უკვე მომავალ წელს ფიქრობთ რომ კლიანად რუსთაველის ქუჩის გაყოლებაზე სტადიონიდან ჩახიწყლის ხიდამდე კლიანად მოიწყოს მთელ გაყოლებაზე სკვერი და რეკრეაციული ტერიტორია და უკვე ამაზე მიმდინარეობს დეტალური საპროექტო დოკუმენტაციის მომზადება. კი ბატონო და უკვე მიმდინარე სამუშაოების სკვერებს გულისხმობ როდის იგეგმება დასრულება, როდის ვარაუდობთ სამუშაოების დასრულებას, რომელიც უკვე დაწყებულია. სექტემბრის ბოლოს დასრულდება სკვერი ახალუბანში, ასევე სექტემბრის შუა რიცხვებში დასრულდება არდაგნის დასახლებაში და ერეკლეს ქუჩაზე და ფაქტიურად ოქტომბრის ბოლოს უკვე ყველა სკვერი დამთავრებული იქნება გარდა სოფელი ლიკნისა, რომელიც ეხლა ელექტრონული ტენდერია გამოცხადებული და სექტემბრის შუა რიცხვების შემდეგ დაიწყება იქ რეაბილიტაციის სამუშაოები, თუმცა მე ადგილ მოსახლეობას პირობას რომ წელსვე აუცილებლად დამთავრდება ეს სკვერი. კი
ბატონო, საკურორტო სეზონსაც რო ვისაუბროთ, ბორჯომი მწვანე ზონის სტატუსის მატარებელი ქალაქია და როგორ ემზადებოდა ქალაქი დამსვენებლების მისაღებად და როგორ მოემზადება თუ ტურისტები შემოვლენ უცხო ტურისტებზე მაქვს საუბარი, ამ შემთხვევაში ჩვენი მწვანე ზონა როგორ დახვდება უცხო დამსვენებლებს? აი სამწუხაროდ მე საუბარი დავიწყე იმით, რომ ჩვენ გათვლილი ჰქონდა, რომ ტურისტულ სეზონამდე ყველა ძირითადი ინფრასტრუქტურული სამუშაოები უნდა დაგვემთავრებინა, თუმცა პანდემიამ ხელი შეგვიშალა და ვერ შევძელით, რომ სეზონის დაწყებამდე ივნისის თვეში უკვე ყველა პროექტი დასრულებული ჰქონდა და დღემდე მიმდინარეობს სამუშაოები, თუმცა ჩვენი რესურსი მაქსიმალურად იყო ჩართული, რომ დაცული ყოფილიყოს ყველა ის ნორმა, რაც დღეს არსებობს ქვეყანაში, ყველა ის რეკომენდაცია, რაც არის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ წარმოდგენილი. ჩვენი თანამშრომლები უშუალოდ მონაწილეობდნენ 200-მდე სასტუმროს და საცხოვრებელი აპარტამენტების შემოწმებაში და ყველა იმ რეკომენდაციის დაწევაში, რაც იყო გათვალისწინებული ჯანდაცვის სამინისტროს მიერ, ასევე მუნიციპალიტეტის თანამშრომლება მართლაც 24 საათის განმავლობაში, 24 საათიანი შრომის შედეგად, განსაკუთრებით იმ პანდემიის პერიოდში შეძლეს და 200-მდე სასტუმროს გაუწიეს რეკომენდაციები, უშუალოდ შემოწუდა სასტუმროები ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად და დღეს თითქმის ყველა ის სასტუმრო, რომელსაც სურვილი ჰქონდა, რომ მიიღო ტურისტები, არის ჩვენს მიერ შემოწმებული. ასე რომ ინფრასტრუქტურული კუთხითაც მაქსიმალური აქცენტი არის გაკეთებული ტურისტულ ზონებზე და თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მუნიციპალიტეტს რისი საშუალებაც აქვს. რა თქმა უნდა, გასაკეთებელი ძალიან ბევრია და ძალიან ბევრი პრობლემებია თუნდაც იმ ტურისტულ ზონებში, თუმცა რისი საშუალებაც იყო გასულ წლებში წელს, მაქსიმალურად ცდილობს, რომ ყველა ის პრობლემა აღმოფხვროს. კი ბატონო, და სანამ გადაცემას დავასრულებთ, სამომავლო გეგმებზეც რო ვისაუბროთ, თქვენ საუბრისას აღნიშნავდით რა ხორციელდებოდა და რა იყო დაგეგმილი, თუმცა მოკლედ რა შევაჯამოთ და ვთქვათ, რა აქვს მუნიციპალიტეტს დაგეგმილი სამომავლოდ ინფრასტრუქტურული პროექტების კუთხით? რა თქმა უნდა, ეხა ყველა პროექტს ვერ ჩამოვთვლი, თუმცა რამდენიმე იმ ძირითად პროექტზე გავაკეთებ აქცენტებს. შემიძლია რომ თქვა, რომ განსაკუთრებული აქცენტი უკვე მომავალი წლისთვის გაკეთდება ქალაქ ბორჯომზე. იქნება ფასადების რეაბილიტაცია, მოეწყობა ახალი ცენტრალური სტადიონის სრული რეაბილიტაცია მოხდება, ასევე დაგეგმილი გვაქვს კოსტავას მოედნის სრული რეაბილიტაცია და კოსტავას მიმდებარე სკვერის სრული რეაბილიტაცია. Ну, ეს პარკზე ვსაუბრობ, ეგრეთ წოდებულ პატარა პარკზე მისი სრული რეაბილიტაცია. ეს არის ის ძირითადი პროექტები, ასევე გვინდა, რომ პარკიდან სენივანების გზა მოვაწყოთ. ეს ძირითადი პროექტები, რაც ქალაქში განხორციელდება, თუმცა რა თქმა უნდა, სოფლებში ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება. კი ბატონო, მადლობა კიდევ ერთხელ პასუხებისთვის და სტუდიაში მობრძანებისთვის. ამით გადაცემა ინტერაქტივი დასრულდა. შეგახსენებთ, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ბუბა ბერიძე და საუბრობდით ბორჯომში განხორციელებულ და დაგეგმილ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.